გამოდგამებით ყოველას კიდევ ერთხელ საღამოშვიდობის. ეთერში აბ რადიო დუეტი და სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმრები, ძმები ნუსუბიძეები. მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს სტუმრებს, საღამოშვიდობის. მოგესალმებით. საღამოშვიდობის. როგორ ხართ? მე სულიად არ დაიდარდო. მადლობა თავად. ბიჭებო, ცოტა ესე იგი დაგვაგვიანდა, ხო? გველოდეთ. რეპეტიციობდი თუ ემზადებოდი? რეპეტიციობდით, ესე იგი, ხო, იმიტომ რომ აი ცოცხალი შესრულებას გვექნება გიტარა. თან გვაქვს განწყობა როგორია? მითხარით აბა. კარგია. კარგია. კორონას შემდეგ? ხო, აი კორონა როგორი იყო? როგორი იყო თვით იზოლაციის პერიოდი, მოდი ასე ვთქვა. თვით იზოლაცია, რაღაც სიმღერები დაიწერა. ეს ერთი ახლა რომელსაც ვაპრემიერებთ, ეს კორონას შემდეგ ჩავწერეთ, მაგრამ კორონამდე დავწერეთ. კორონას დროსაც რაღაც სიმღერები დავწერეთ. უღონ ჯერაც ჩავიწერია. კი. მე როგორც მივხვდი, ესე იგი დადებითადაც აისახა ეს რაღაცა პაუზასავით და ეს კოვიდის თემა იმ ხრივ რომ ძალიან ბევრი ხელოვანი ადამიანი აღმოჩნდა სახლში, უფრო მეტი დრო მიეცა იმისთვის რომ ეფიქრა და რაღაცა ახალი შეექმნა, ხო? ანუ ესე იგი რამოდენიმე ახალი სიმღერა შეექმნა და ის ერთ-ერთი ახალი დღეს რომლითაც ვესტუმრე. ერთ-ერთი ახალი დღეს რომელსაც ვაპრემიერებთ, კი. გასაგებია. კარგით, სანამ ჩვენ ამ სიმღერას მოვისმენდეთ, ღამი ზღაპარი, ხო, ესე იგი ახალ სიმღერას. ახალ სიმღერას. გასაგებია. კარგი, აი ლაივში რომ სიმღერას შემოგთავაზებთ? ლაივში შემოგთავაზებთ თქვენთან დაპრემიერებულ სიმღერას „ქარი მოგვიტანს წერილს“. ხო, სხვათა შორის ამ სიმღერამ ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. თქვენ თავად თუ უსმენთ ხოლმე რადიოს, აი როცა თქვენი ახალი სიმღერა დაპრემიერდება, თუ აქცევთ ყურადღებას, რამდენად ითხოვს მსმენელი? უსმენთ და სხვათა შორის აი მანქანაში საჭესთან რომ დავიდები ხოლმე ზუსტად მაგ დროს ერთობა ხოლმე ეგ სიმღერები. ხო, ვინ არის ხოლმე ეთერში? ეგეც გეცოდინება და რა საკმაოდ ხშირად როცა გადაადგილდებით მანქანით, უსმენთ ხოლმე, არ დაიდარდოს. კარგი და თქვენი რეპერტუარიდან რომელ სიმღერას გამოარჩევთ თქვენი მსმენელი და მაყურებელი? ძირითადად აი მომღერლები იგივე YouTube არხის მეშვეობით ადგენენ იმას, თუ რომელი სიმღერა ყველაზე ასე ვთქვათ ჰიტავოი, რომ უფრო მეტი ყურადღება და სიყვარული დაიმსახურა თქვენ შემთხვევაში? ჩვენი რეპერტუარიდან ისევ და ისევ ახსარება ლიდერობს ჯერჯერობით. უფრო ფოლკის სტილშია ეგ სიმღერა და შემდეგ ქონდა ისევ ფოლკის სტილში და ეხა რომელიც გვაქვს, ეს ცოტა უფრო საესტრადო ვარიანტია, საესტრადო სტილი. დღეს რომლითაც გვესტუმრებს? დღეს რომელსაც, ანუ ქარი მოგიტანს წერილების ვარიანტია ეს, საესტრადო ვარიანტი. ანუ ხან ერთ ჟანრში ვართ ხოლმე, ხან მეორე ჟანრში. რაღაც ვცდილობთ, რომ ყველანაირად რაღაცას მოვა. და ყველაზე მეტი მოწონება რომ მომა დაიმსახურა, რომ მომა სიმღერა. ალბათ ახსარება. ახსარება, ხო, ანუ მაქსიმალს გამოარჩევ. ხო, სხვა შეს მეც მინდა ვთქვა, რომ ახსარება და შემდეგ აი ეხლა ლაივში რომ სიმღერასა წარმოგვიდგენ, კი ბატონო, ამ სიმღერამაც არანაკლები მოწონება და მოთხოვნა დაიმსახურა ჩვენს ეთერში. სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, თქვენ საომალო გეგმებზე ვისაუბროთ, თუნდაც იმ ახალ სიმღერებზე, რომელიც როგორც აღნიშნეთ, აი ამ თვით იზოლაციის პერიოდში შეიქმნა. ჩვენი ეს სიმღერა, რომელიც ახლა შეიქმნა, ამაზე საომალოდ კლიპი გვაქვს დაგეგმილი. მართლა? კი, ახლა მომავალში უკვე გადაწყვეტილია რომ ჩავწეროთ კლიპი. და დანარჩენი სიმღერა და ვინ გადაიღებს აი ამ ვიდეორგოს, თუ ვიცით უკვე და სად იქნება ეს გადაღებები და სცენარი თუ არის? უფრო რაღაც ზღვისპირეთში გვინდა რომ გადავიდეთ. თვითონ სიმღერა ისეთია რომ გვინდა რომ ზღვისპირეთში. ანუ ესეთი მხიარული და პოზიტიური ენერგიული სიმღერა არის, მეჯერ არ მომისმენია. მხიარულიც არის, თითქოს ცოტა სევდიანიც არის რაღაც და უფრო ზღვას მოუხდება ჩვენი. ყველაფერი ერთად მოკლედ სევდაც, ცოტა პოზიტივიც. გასაგებია. და საომალო გეგმებს და კონცერტები თუ არის, აი ყველა რაღაცა წუწუნებს ამ კონცერტებზე, ის რომ ადრე უფრო მეტად იყო ვიდრე ახლა და თქვენ შემთხვევაში როგორ არის? კონცერტები ფაქტიურად საერთოდ არ არის. ჯერჯერობით არ არის. ველოდებით რომ რაღაც, მაგრამ რაღაც დრო გვაქვს რომ კონცერტებამდე დავაგროვოთ სიმღერები, ჩავწეროთ კლიპები, გადავიღოთ და იმ. ეხა საერთო ჯამში რამდენი სიმღერა გვაქვს და ალბომს ან იგივე რამდენი? 7. 7 სიმღერა, 7 ალბომამდე პატარები ვართ. ხო, რატო 12 სიმღერა უკვე ალბომისთვის ავსები საკმარისია, ასე რომ რაღაც 5 სიმღერა დარჩა ალბომამდე. ესე იგი ალბომსაც გვეგმავთ, ხო, საუბალოთ. თუ მალმალე ჩავწერეთ ეს სიმღერები შეიძლება. კარგი, რა სიხშირით იწერება ხოლმე სიმღერები და რომელ სტუდიასთან თანამშრომლობთ?
წინა სიმღერები, რომელიც იყო მახორი ხვიაშვილის ჩაწერილები იყო, საკმაოდ კარგი და ლამაზი სიმღერები და ეხა ამ ბოლო დროს უკვე ძირითადი სიმღერები დაგვიგროვდა ზაზასთან, ზაზა გოჩიტაშვილთან. ზაზასთან, ზე სტუდიაში, ზაზა მოვიკითხა. ძალიან კარგი. ზაზას მოვიკითხა, ესე იგი ძირითადი სიმღერები რაც ეხლა ჩაიწერება, ანუ ზე სტუდიაში. ზაზასთან ჩაიწერა ძირითადი 4 სიმღერა მე მგონი. მუსიკა, ტექსტი ყოველთვის თქვენ გეკუთვნით, ხო? მუსიკა, ტექსტი ახსარება, რომელიც ახსარებას მე მგონი არ ვიყავით მოსულები. შემდეგ სიმღერაზე ვიყავით თუმრად. ახსარება, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულია, მისი ტექსტი ეკუთვნის ჩვენი ოჯახის წევრია ფაქტიურად დავით აბუაშვილს, რომელიც საკმაოდ კარგი და კარგი პოეტია, რომელიც ჯერჯერობით არჩანს. და ახსარების შემდეგაც ორი ტექსტი. დანარჩენი არის ვიყოფთ ხოლმე რა თითქმის რაღაც. ანუ ერთობლივად იქნება ძირითადად ხო როგორც ვიხდი. ანუ ფაქტორი კავერებს არ ვასრულებთ, არც ერთი კავერი. კარგი და რამდენად შეხმატკბილებულები ხართ, როცა რაღაცა სიმღერა იწერება, არის ხოლმე ხო რომ ორი ადამიანი ორი აზრი არსებობს, უფრო მეტი აზრი არსებობს და აი თქვენ შემთხვევაში როგორ არის ანუ ხო? თქვენ ძირითადად კი გვაქვს ხოლმე რაღაც. ანუ ითვალისწინებს ერთმანეთის აზრებს. გვაქვს ხოლმე რაღაც ხარვეზებიც, რომ ვერ ვითვალისწინოთ, მაგრამ ბოლოს მაინც ერთ დასკვნამდე მივდივართ. ხო, შეჯერდებით ხოლმე. და არის თუ არის ეს კომპეტენტური ადამიანი, ვინც აფასებს თქვენს მიერ შექმნილ სიმღერას, აი პირველი ვინც მოისმენს და შემდეგ აი ის რომ გირჩევთ, გადაწყვეტავთ რომ იმუშაოთ იგივე ამ სიმღერაზე ამა თუ იმ სტუდიაში. ხო, ეს კონკრეტულად არ გყავს ესეთი არავინ. თითქმის ძირითადად ჩვენ თვითონ ერთმანეთს ვასმენებთ, აი მე ეს მუსიკა მომეწონა, ეს ტექსტი და არის ხოლმე მომენტი რომ სტუდიაში მივსულვართ და ტექსტი დამთავრებული არ გქონია და იქ რაღაცა დაგვიმთავრებია ჩაწერის მომენტში. ეხლა თქვენ როგორც აღნიშნეთ, 7 სიმღერა გაქვთ ხოლმე ასია და არის სიმღერები რომელიც თქვათ დაუსრულებელია და არსებობს თუ არის კი ეს სიმღერებია რაც დაიწერა ვიყავით თქვენთან სტუდიაში ერთ-ერთი სიმღერა თქვი კიდეც დაიწერა რაღაც მუსიკა მუზათ მოვიდა თქვენს ეზოში, არ დაიდარდო ეზოში, რომელსაც სავარაუდოდ ან ამის შემდეგ ან რაღაც უკვე გეგმაში. კარგი, რა საბამ დღეს არ მოიტანეთ, არ დაიდარდო ეზოში, სიმღერა დაიწერა. განსაკუთრებულად მე ხარ ნამდვილად დავიმახსოვრე და თუკი საომალოდ მე შევიტყოდ რომ თქვენ ხარ ჩემი განაცემის სტუმრი, მე აუცილებლად ველოდები ამ სიმღერას. აუცილებლად მოვალ და რაზია სიმღერა ხარ, არ დაიდარდო ეზოში რომ დაიწერა, საინტერესოა. რადიოსთან არის კავშირში თუ სიყვარულზე? სიყვარულზე, რა თქმა უნდა, სიყვარულზეა კავშირი. ესეც საესტრადო სტილი გამოვა. რაღაც რადიოსაც დავაკავშიროთ. ანუ ტექსტი არსებობს უკვე იმ სიმღერაზე. ტექსტი არა, მუსიკა და მის სიმღერი არსებობს რაღაცა. რაღაცა მაინც უნდა იყოს, არ დაიდარდოს ეზოსებური. ესე ვიტყოდი. კარგი ბატონო, ესე იგი სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებ ჩვენი გადაცემის ფარგლებში, ეს არის სიმღერა ღამის ღაპარი, რომელზეც აპირებთ ვიდეო კლიპის გადაღებას. ეს სიმღერა როგორც მივხვდი, ზე სტუდიოში დამზადდა, ანუ არანჟირება და სტუდია ზაზა გოჩიტაშვილს ეკუთვნის და მუსიკა ვის ეკუთვნის? მუსიკა და ტექსტი მეკუთვნის მე, გიორგი ნუცუბიძეს. აჰა, გიორგი ნუცუბიძეს. გასაგებია. კარგით, მოვისმინოთ მასში სიმღერები, მინდა წარმატებები გისურვოთ და ბევრი კარგი ახალი სიმღერა იქნებოდა ახლა რომ გახვალთ, ანუ არ დაიტანოს შენობიდან კიდე შეიქმნას და დაიბადოს ახალი სიმღერა. მადლობები და ბევრი წარმატებები თქვენ. ჩვენს რადიო მსმენელებს უყვარს თქვენი სიმღერები და ვფიქრობ ახლაც გაახარებთ თქვენი ახალი სიმღერა, სიმღერას სახელწოდებით ღამის ღაპარი.